Upwork-ზე და Fiverr-ზე ძალიან ბევრს აქვს ხოლმე შიში, რომ გადააგდებენ, ასე ვთქვათ, და ფულს არ გადაუხდიან და მოდი დღეს მხოლოდ Upwork-ზე ვილაპარაკებ და მერე Fiverr-ზეც რა თქმა უნდა ჩავწერ ვიდეოს. მოკლედ, მეგობრებო, ნუ გეშინიათ გადაგდების კონკრეტულად Upwork-ზე და რატომ ახლა მარტივად გეტყვით. თუ თქვენ კონტრაქტი მოგივათ, ჩვეულებრივად და კონტრაქტზე ხელს მოაწერთ, ეს ნიშნავს იმას, რომ კლიენტს ან დამკვეთს უკვე გადახდილი აქვს თქვენთვის თანხა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ფული თქვენთან გადმოვიდა და უკვე თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ თვითონ პლატფორმაშივე გიჩანთ ეს თანხა პროგრესში, ასე ვთქვათ რა. მარტივად რომ ვთქვათ, თქვენ კონტრაქტს ვერავინ ვერ გამოგიგზავნით, თუ ფულს არ გადაიხდის, ესაა Upwork-ის წესი. და ეხება ფიქსირებულ კონტრაქტს, ანუ ფიქსირებულ გადასახადს. თუ საათობრივ გადასახადზე ვლაპარაკობთ, ამ შემთხვევაში რაიმე ტიპის პრობლემა რო შეექმნას დამკვეთის კარტას. იმ კარტას, საიდანაც თქვენ ფული უნდა ჩაგერიცხოთ. ეგრევე გაგიჩერებთ Upwork-ი კონტრაქტს და დააყენებს hold-ზე, ასე ვთქვათ, და მოგწერთ, რომ ცოტა ხანი არ იმუშაო, რაღაც პრობლემაა და უნდა გავარკვიოთ. ანუ Upwork-ი მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაგიცვათ და ამაზე არ უნდა იდარდოთ საერთოდ. ოღონდ, თუ თქვენ რაღაცას ისე გააკეთებთ, რომ კონტრაქტს საერთოდ ხელს არ მოაწერთ და კონტრაქტს საერთოდ არ გამოგიგზავნიან, მაშინ რა თქმა უნდა შანსი არის გადაგდების და ძალიან ბევრს მოსდის ხოლმე, რომ არ იციან ზოგადად პლატფორმა როგორ მუშაობს და მაგ შემთხვევაში ვიღაც რაღაცას გააკეთებინებს და მერე გაქრება რა თქმა უნდა რა. ამიტომ ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ კონტრაქტი იყოს გამოგზავნილი, თქვენ დათანხმდეთ და მერე უკვე მშვიდად და მარტივად შეგიძლიათ მუშაობა. მე 5 წლიანი აი ამ Upwork-ზე ყოფნის განმავლობაში ერთხელ არ მქონია შემთხვევა, რომ ვიღაცას გადავეგდე, ასე რომ სწორად მიუდექით, დაფიქრდით და კონტრაქტს დაელოდეთ. კონტრაქტის გარეშე არც ერთი ნაბიჯი არ გადადგათ და არაფერი არ გააკეთოთ, იმიტომ რომ ვიღაცამ შეიძლება გადაგვაგდოს, ასე ვთქვათ რა. დამიწერეთ თქვენი გამოცდილება, თუ გქონიათ მსგავსი შიშები და დამიწერეთ შეკითხვებიც ასევე, რა ტიპის შეკითხვები გექნებათ, ყველაფერს გავცემ პასუხს, შევეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ გავცე ჩემი კონტენტით თქვენს კითხვებზე პასუხები.